Rubrikaši profesiuli da pirovnuli portretebi. Dghes Chiaturis samto gamamdidrebeli kombinatis energosadispetcheros dispetchers Ilias Khirtladzes gagatsnobt. Როგორ ცვლის თანამედროვე ტექნოლოგიების სამუშაო პროცესს და როგორ უწყობს ხელს დასაქმებულთა განვითარებას. Ახალი სამუშაო დღე დაიწყო და ილიას ხიტლაძე სამსახურში ჩაუდროს დილის 9 საათზე გამოცხადდა. ცვლა წინამორბედისგან გადაიბარა და გასული დღის შესახებ ჟურნალში აღნიშნულ ინფორმაციას გაეცნო. ჯორჯიან მანგანეზის ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატის ცენტრალური ენერგოსადისპეჩეროს ენერგოდისპეჩერი ვითარებაში გარკვევის შემდეგ თანამშრომლებთან ერთად მომდევნო 24 საათს გეგმავს. იყო გამორთული კოროხნალის ვენტილატორი. Ჩემი მოვალეობა ჯორჯიან მანგანეზის ელექტროენერგიის მომარაგების და მათი ავარიული მდგომარეობის აღმოფხვრა. Ჩვენ 24 საათის განმავლობაში მობილიზებული ვართ იმისთვის, რომ გამართულად იყოს ელექტრომომარაგება ჩვენს ობიექტებზე. Georgian Manganese-ის ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატის ცენტრალური ენერგოსადისპეჩერო ერთი წლის წინ შეიქმნა. თანამედროვე ტექნოლოგიებმა შრომა გაამარტივა. ენერგოსისტემების მართვა კი უფრო ეფექტური და მოქნილი გახადა. სამსახური ჭიათურის სამთო წარმოებაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რგოლია. ცენტრალურ ენერგოსადისპეჩეროში კომბინატის დაქვემდებარებაში არსებული ყველა ობიექტის ენერგოსისტემა, მათ შორის ფაბრიკა, ქარხნების და მაღაროების ვენტილაცია დისტანციურად იმართება. მონიტორების მეშვეობით 24 საათის განმავლობაში კონტროლდება. ავარიულ მდგომარეობის დროს მე მონიტორზე ნესახება ის ავარია, რომელ ობიექტზედაც, რომელ ფიდერზედაც არის დაზიანება. ამის შემდეგ მე ვაცნობებ მაღაროს პასუხისგებელ მორიგეს ან ენერგეტიკს. ის მიდის ქვესადგურში, უშუალოდ აკონტროლებს იმ სიტუაციას, ეცნობა დაზიანების მიზეზს, თუ არის საჭირო ავარიული ბრიგადა მივა ადგილზე, თუ არა და თვითონ თავისი ძალებით, თავისი უნარით აღადგენს დაზიანებას. მე მაქვს ასევე ავარიული ჟურნალი. ამ ჟურნალში თითეული წუთი არის ასახული ავარიის მიზეზი. ცენტრალური ენერგოსადისპეჩეროდან ობიექტების კონტროლი ყოველდღიურად 24 საათიან რეჟიმში მიმდინარეობს. საპასუხისგებლო პოზიციაზე ერთმანეთს 4 თანამშრომელი ენაცვლება. ყველა დაფიქსირებული დაზიანება ეგრეთ წოდებულ ავარიულ ჟურნალში აღირიცხება და თავს ელექტრონულ ბაზაში იყრის. Диспетчери როცა გასცემს განკარგულებას, ის ცხან თქვით, რომ უნდა ზებირად იცოდეს ყველა აბსოლუტურად ყველა ენერგომოხარებლის სქემა, სადგურის სიმძლავრე, გადამცემი ხაზის კვეთი. აუცილებელია ამ სქემაზე მოიკითხოს და ნახოს დარწმუნდეს თავისი განკარგულების გაცემის სისორეში. ილიას ხიტლაძემ დარკვეთის საჯარო სკოლის დასრულების შემდეგ 2007 წელს სწავლა საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ენერგეტიკის ფაკულტეტზე განაგრძო. პროფესიით ენერგეტიკოსმა კომპანია ჯორჯიან მანგანესში მუშაობა 2011 წელს დაიწყო. თავდაპირველად ცენტრალურ სახელოსნოში გამართველ ინჟინრად, წარმატებული საქმიანობა და პიროვნული თვისებები შეუმჩნეველი არ დარჩენილა და უკვე ერთი წელია ილიამ გაცილებით რთული და საპასუხისმგებლო პოზიცია ჩაიბარა. დაამთავრა 2011 წელს ენერგეტიკული ფაკულტეტი, ელექტრომომარაგება. მუშაობა დაიწყე 2011 წლის 4 ივნის ცენტრალურ მექანიკურ სახელოსნოში გამართველ ინჟინერად. ამან დიდი როლი მქონია ჩემს ცხოვრებაში, ბევრი ცოდნა შემძინა, პრაქტიკული ცოდნა, რომელიც დღესაც ჩემს სამსახურში დიდად გამომადგა. კომპანიის ენერგოდისპეჩერი ამბობს, რომ საქმე, რომელიც ბავშვობიდან იზიდავდა, მასში დღეს კიდევ უფრო მეტ ინტერესს იწვევს. ყოველი სირთულე კი მისთვის ახალი გამოწვევაა, რომელსაც გუნდის დახმარებით წარმატებით უმკლავდება. ადამიანური თვისებები უფრო განსაზღვრავს ყველაფერს დანარჩენს. ადამიანური თვისებები ილია გაზრდილი შვილი, რაც მთავარი, ნორმალური კარგი ადამიანი. რაც შეეხება სამსახურს, ერთი ისაა, რომ ახალ საპასუხისგებლოა ეს სამსახური, რა თქმა უნდა. ჯობია რომ 10 ჯერ 20 ჯერ იკითხო და ერთჯერ გააკეთო ის გასაკეთებელი. და ამაში ეს კითხვა ილიას არ ეზარება, არც დაკილობს და ასე რომ მაგას შეცნობები ღმერთმა უკნას არც მოსულია და არც რანც. ასე რომ ნორმალური თავიდან ბოლომდე ადამიანი.
Самто წარმოებაში მუშაობის დიდი გამოცდილება აქვს ილიას მამას გელას ხირდლაძეს. Იგი წლების განმავლობაში დარგვეთის მაღაროს უფროსი იყო. Მოგვიანებით კი სხვადასხვა მაღაროში უსაფრთხოების მიმართულებას ხელმძღვანელობდა. Არის დასაყრდენი პიროვნება, რომელსაც შეგიძლია ბოლომდე ენდო. Გაუზიარო შენი ყველა სიხარული, ყველა გაჭირვება, რომელსაც მიიტანს გულთან და გვერდით აგიგება ყველანაირად. Ანალოგიურად შემიძლია ვთქვა სამსახურზე, სამსახურის მიმართ არის ძალიან ერთგული, ძალიან გულისხმიერი, ასრულებს ყველა იმ მოვალეობას, რომელიც მასზე არის დაკისრებული. ილია ამ წლის ნოემბრის ბოლოს 25 ნოემბერს